Варшаваში ობრაულვე გეტოში მუხლებზე დამხობილი ჰიტლერი ანტიავანტიურისტული პროექტი, რომელმაც პოლონეთში სკანდალი გამოიწვია. ვარშავაში სწორედ იმ ადგილას, სადაც მეორე მსოფლიო ომის დროს სასტიკად უსწორდებოდნენ ებრაელებს, ადოლფ ჰიტლერის პატარა ქანდაკება დაიდგა. ისტორიაში მთავარი ფაშისტი ლოცვის დროსაა გამოსახული და მისი ხილვა მნახველს მხოლოდ კარიბჭეში დატანებული ღობის მეშვეობით შეუძლია. იტალიელი მაურიციო კატელანის ქანდაკება სახელწოდებით მას ნოემბერში დაიდგა. პოლონეთის ებრაულმა ორგანიზაციამ ქანდაკებას უაზრო პროვოკაცია უწოდა და მკაცრად გააკრიტიკა.